ანგარი შუაგებულება ხალხის წინაშე. ჩვენ გვაქვს კითხვები. ისინი ვალდებულნი არიან გქონდეთ პასუხი. ჩვენი უფლებაა ვიცოდეთ. ჩვენი უფლება მათზალო უფლებაზე მნიშვნელოვანია. ჩვენ გვაინტერესებს სიმართლე. მათ უნდა აინტერესებდეთ ხალხის აზრი. ჩვენ ველოდებით გულახდილ პასუხს. Ირდაპირი საუბარი ეკატერინეს თემაზე. მაესტროზე. სამშვიდობისა. ვისთან ვერ ვითანამშრომლებ? როცა ბიძინა ივანიშვილმა მის წერილში ამ პარტიათა ჩამოთვლა დაიწყო, ჩამონათვალში პირველები ქრისტიან დემოკრატები აღმოჩნდნენ. მიზედად ბიზნესმენმა პარტიის ლიდერის გიორგი თარგამაძის პოლიტიკური წარსული მოიყვანა. წერილის გამოქვეყნების შემდეგ ქრისტიან დემოკრატების პასუხმაც არ დააყოვნა და ივანიშვილს პატარკაციშვილის სახელის ხსენებისგან თავშეკავება ურჩიეს. ამის შემდეგ გაკეთდა შეფასებები, რომ ივანიშვილი პოლიტიკაში ქვეყნის რეგრესს გამოიწვევს. რატომ ფიქრობენ ქრისტიან დემოკრატები ასე? შეიძლებოდა თუ არა მათი პოზიცია, თუ კი ივანიშვილი მათ ფსევდო ოპოზიციონერთა ჩამონათვალში არ მოახვედრებდა? და რა იცის გიორგი თარგამაძემ ივანიშვილისა და პატარკაციშვილის ურთიერთობაზე? გიორგი თარგამაძე პირდაპირ ისაუბრის პირველი სტუმარი იქნება. გადაცემის მეორე ნაწილში კი ჟურნალისტი ნინო ჟიჟილაშვილი ისაუბრებს, რომელმაც ბიძინა ივანიშვილთან სატელევიზიო ინტერვიუ ჩაწერა. Ქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს და ჩვენი სტუდიის სტუმარია ბატონი გიორგი თარგამაძე. საღამოშვიდობისა გიორგი. მოგესალმებით ყველას, მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედით და იღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. თემა არის აქტუალური, გარდა იმისა, რომ გაკეთდა პირველი კომენტარები, სხვა ესეთი ძირეული შეფასებები ამ საკითხთან დაკავშირებით არ მოგვისმენია და მე ძალიან მიხარია, რომ გვექნება საშუალება კონკრეტულად ვისაუბროთ ამ დეტალებზე, რომელზედაც საზოგადოება სამი კვირაა საუბრობს. მაშ ასე, ივანიშვილის პოლიტიკაში მოსვლის შემდეგ თქვენსა და ბიზნეს მას შორის თავიდანვე გაივლო ერთგვარი წყალგამყოფი ზღვარი. ეს ზღვარი ერთგვარად თავად ბიძინა ივანიშვილმა დასახა, როდესაც მან გარკვეული შეფასება გააკეთა თქვენს პოლიტიკურ მოღვაწეობასთან მიმართებაში. მას აქვს ამასთან დაკავშირებით, როგორც ისაუბროს, საკუთარი არგუმენტები და ამაზე ვრცლად ისაუბრა. ეს მისი პოზიცია. მე მაინტერესებს უბრალოდ, რატომ გაჩნდა ეს ზღვარი? თქვენეული შეფასება მაინტერესებს პირველ რიგში, ბატონ გიორგი. ეს ალბათ თვითონ უნდა ახსნას, იმიტომ რომ ჩვენ ინიციატორები ამ სახის დამოკიდებულების და ურთიერთობის ჩამოყალიბების არ ყოფილვართ პირიქით. მას შემდეგ, რაც ზოგადად გახდა ცნობილი, რომ ბატონ ივანიშვილი აპირებდა ქართულ პოლიტიკაში მოსვლას, მე თქვის სრულიად გარკვევით და იგივე აზრზე ვარ ახლა, სხვათაშორის და ჩემი შეხედულება არ შეცვლილა, რომ ბატონ ივანიშვილის გამოჩენა ქართულ პოლიტიკაში დაარღვევს იმ ჰერმეტიულ გარემოს, რომელიც ჩამოყალიბდა წლების განმავლობაში, მისცემს ახალ დინამიკას ქართულ პოლიტიკურ პროცესებს და სასურველი იქნება, რომ მისმა მონაწილეობამ ასევე დადებითი პოზიტიური შედეგები მოუტანოს ქვეყანას. მაგრამ თავდასხმის ის ფორმა, რომელიც ბატონ ივანიშვილმა აარჩია ჩვენთან მიმართებაში, უნებრივია ჩემთვის სრულიად მიუღებელი იყო და არ ამგონია, რომ ეს იყო საუკეთესო მეთოდი იმისა, რომ გარკვეული პოლიტიკური ტექნოლოგიების მოთხოვნათა გათვალისწინებით მათ ეს ნაბიჯი გადაედგა. ხა ჩემთვის სიახლეს არ წარმოადგენს მსხვილი პოლიტიკური ფიგურის პრეტენზიის მქონე ადამიანის მიერ მცდელობა იმისა, რომ საზოგადოების პოლარიზება მოხდეს, ხო? მე ეს გამოვლილი მაქვს, სხვათაშორის თავად ვიყავი ჩემს ასე ვთქვათ სიჭაბუკეთში, ერთ-ერთ ასეთ ბანაკში, ეს იყო ბლოკი საქართველოს აღორძინება. სხვათაშორის რომლის წარმომადგენლებთან, სხვებთან ბატონ ბიძინა ივანიშვილს არანაირი პრობლემები არ აქვს, როგორც ჩანს ურთიერთობის და მათთან, ხო, და არც მათთან მათი ასლანა ბოისტესთან ურთიერთობა ყოფილა დამაბრკოლებელი გარემოება ამ ადამიანებთან ურთიერთობის. მაგრამ ეს ურთიერთობა შეხებოდა, ეს ალბათ ეხებოდა ურთიერთობა, რომელიც დასრულდა შემდეგ, გიორგი. არაფერი არ დასრულებულა. მე და ბატონ ასლანის ოჯახ შორის ურთიერთობები დღემდე გრძელდება. ბატონი ასლანის გოგონა დიანა არის ჩემი შვილის ნათლია ბატონოჩემო, ვინც არ იცის, რადგან აუცილებელი ამაზე საჯაროდ საუბარი, როგორც ჩანს ამას ღიად ვიტყვი. მე ვიყავი ამ ოჯახის გულშემატკივარი, ისინი არიან ჩემი გულშემატკივრები. მიმაჩნია, რომ იმ პერიოდში, როცა მე ამ ადამიანთან ერთად აქტიურ პოლიტიკურ საქმიანობას ვეწეოდი, კარგ საქმეს ვაკეთებდი ჩვენი ქვეყნისთვის და საქართველოსთვის. გარკვეულ პერიოდში მოხდა სრულიად განსხვავებული შეხედულებების დემონსტრირება ჩვენ ადამიანურად დღემდე გარკვეულ პერიოდში. ხო და ეს არის ზუსტად საინტერესო. პატარკაციშვილთან მიმართებაში ჩვენ ამაზე ერთი ადამიანი ცოცხალია, მეორე ადამიანი სამცხარო ცოცხალი აღარ არის.
Irtsats konda sakmarsi dro imisatvis ro tavis tsotsle sheileba ara gamistavobaze sajero tu kema sajero chatruli da da meores dghemdi aks amis dro artset madgams gausi ra marotkos chemi mkatsri pasuxi da shepaseba baton ivanishvilis amsakhis tsilis tsamebastan ukavshirdeboda ara tavas tsilis tsamebas imetro me tsilis tsameba samtsxarot ara erti adamiansgan momismenia zustad igive temebis spekulirebit da qolotvis veridebodi am temtan dakavshirebit ghrma sapozlian laparaks ro choro Să ardem zgâusebuda, e scola peri. Tauș tau ce am tu însă forma urtirtoa vizaris miugebeli. Da, mi-am machinat o adam, mi-am somnat să te aux pretenzie, mi-am sărut, mi-am scuie canași, machoris, mi-am hridanis, mi-am șirat, am zis sau bari, moral urs, neobre politica ze, condes pretenzie, ce tau pro, tauși ca eu bulim, da, eu, adam, mi-am debisat, mi-am sărut, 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 mi-am politicuri ჯგუფებისა თუ ადამიანების ამოცანა რომლებიც მის გარშემო რამენერად მოხერხებენ და დაჯგუფებიან რადგან აუცილებელი არის ელექტორალური უპირატესობის მიღწევა არის მიხელ სააკაშვილი მიშა მაგარიას უძლეველობის მითით რომლის მძლეველი ადამიანიც უნდა გამოჩენილიყო და სხვათა შორის ამის მიზეზი არის არა ბატონ ივანიშვილი მძლეველი ადამიანი იქნება გეტყვით ახლა მე ჩემს ამისთავებაზე ამის მიზეზი არის არა თავად ბატონ ივანიშვილი არამედ ამის მიზეზი არის ბატონი მიხელ სააკაშვილი Romat, tavat checkmai, se ti vacuumi, opozițiul politicului prtaze, rom, țarele siuțe, dit hansa se ardar ce vota. Ki, ce în Cristian Democrat, bi opozițiul. Ce în auituiset, amet abze maximum, mi se risia tu se va ce izle vota, cu ala bolucule, o metro, le psima zerom, ce în rating, iar izm zardi, da, se artogeam și odzda art procentam de ahce, vreo spiro, le se vei meuri, ce în se artogliuba, e sarcopnis, agașina domnertma, e sarcopnis, imas rom, i vacciot, miznes, am helisuplebis, strulebis. Prezidentul Sakašvili, Mahola Perigak, etai, misia tu ești, nu sunt scharot, salkeul, opoziul, nacii, umac, gansa, cu trebuie, da, igrecul, da, bun, radical, ruptazem, hofma, ram, tlijene, moje subtave, bine, te izmoje dane. Anu, isiurce, romelic, sunt așa, se bulico, schwa bunebis, schwa emoțanebis, schwa tactici, schwa tehnologiebis, schwa hasiatism, kone, politicul, zalebit, da, liderebit, ahmoște absolut, rot, moje subtave, bulde, cariele. Paton Ivanishvili, șemovi, da, am siurce și, da, mi s-o redam, uite, utlirom, isrisiga, keteba, cen, holot, cristian, Democrații ar schiuit zlo, când ce șansi mișa, rostazgă de bămga, că toți ramdeni mi politicuri motamășis monatile obițe, dar mișia. Ii bătăm. Tunt să ramdeni ticne băm, și am trebuit să ies zlevelis antipoti, antiteze, am zis că nu schiuit zlo. Gavok zlo să. Arge gonotrom, mă mai putos gavok. Mă dau să văd ce trebuie să uțile, băt. Ubrod, tcuven gânat să dețrom, este când tu ești uțcuararis. Deci, ce trebuie să facem? Magrab, tu cum ai înscondat? Ar trebui să dar cazugadoi bistos. Să că trebuie pizinele Ioanii și ulița. Aghelubule, ce mi-ți ai Ara, imitor, politica și uarda, rusa politica și harada, mi-e nimartlat, martorchist, au un acond, este, beurirea mi se tinde, aitano, moitmino, rad, schoasem tova și strule ce udule belic ne bude, ce mgaro, moitmeniliho. Magram, vezi ce mi arceva ni aris, me movedi politica și te viciro, zogir ce mtova și momita, strule dau sabute beli, a criticis, an zogir cili sa mi sa tanz, hmerti am izgamjel. Magram, ce mi catri pasul, hiu ca și urdebu, da imas rom, baton ma Ivanishul, ma isa obra temaze, romeli ce mi azrit, Namdulat Araresis. Tema romelic mizgan unde ți-am mai zis. Me vici, te me mahsos, izdam ochii de bulebă, romelic ar se băbda. Oles Glaxus, mă gândesc, are portul. Are portul. Meru organa mea iude, se fla. Meru organa mea iude, baton badris, ne pira di sa obra, bișine, ar zis gadmo ce mare, ta ce ha, zalien, muda și ar speculire, ba am temi, timp, troi, scad, zvergam, muda, veri, troi, stro, mem, zgausire, marsa, dar mi, tu, sa, antia, se va ambobdi, am to, mi, ar ce ci, tu, mi se zaru, ah, sen, dobro, ketu, timas, rad, si sedeți, ola, mi, si, scho, ola, mi, soda, is, ma, ce ori, sa, acti, urma, politicuro, mota, ma, șeb, ma, ce ori, si, ma, da, mi, ager, subram, de nimet, risim, ba, to, mi, tau, gam, pralide, ca, obrobda, ma, zero, ma, lic, ce am zis, gausa, to, on, schoas, pero, da, politici, da, zalien, da, hlo, buli, ho, ba, to, pa, dar, ca, ciu, tan, rom, ar se obda, zalien, seriozuli, ara, sađeru, da, triegam, ta, ne, ma, gram, muk, ma, opili, ber, tu, ma, ce ori, ba, to, ni, Ivanishvili, in periodi, sa, tu, is, hoșim, hoși, a, se, ahik, me, boda, rom, pa, dar, ca, ciu, sa, ahik, ho, da, garko, sa, pt, da, ola, per, sa, ket, ho, da, imi, stis, rom, da, hmare, boda,
ხელის ფლებას დაეფინანსებინა მისი პროექტები, გაეძლიერებინა შინაგან საქმეთა სამინისტრო, ეყიდა მისთვის ყველა აპარატურა, რომელიც საჭირო იყო, მათ შორის ბადრი ბადრაგაჩიული საწინააღმდეგოდ სამუშაოდ. Ტელევიზია, რომელიც ტელეიმედთან ერთად უნდა ქცეული იყო, თუ აქტიური პოლიტიკური პოზიციის მქონე არა და ასეთი არც იმედი გვინდოდა, რომ ყოფილიყო ობიექტური აქტიური ტელეკომპანია, რომელიც მოახერხებდა აქეთა ფლანგზე ოდნა მაინც გაეწონასორებინა ეს სიტუაცია, რომელიც ხელისუფლების მიერ უკვე მისაკუთრებული ტელევიზიებით იქნებოდა. Შემდეგ ამის შუქება, ვიცი, გადმოცევით, რა ვიცი, თქვენ ჩემგან იცით, რომ მეცხრე არხი ბატონმა ივანიშვილმა აჩუქა ეროსი კიცმარიშვილს, მიხელ სააკაშვილს და ივანე მერაბიშვილს. Ჩემგან იცით ეს გადმოცემა? მან ის განაცხადა, რომ მან დახურა გარკვეული მოსაზრება. Გავიგე, დღეს ნანობს და გავიგე და ამიტომ მე იმ კაცის წარსული ქმედებების რევიზიაში აღარ შევდიო, რომ მითუმეტეს იმ ნაწილისა, რომელიც თავადაც მიაჩნია, რომ ცთარი იყო. Ამიტომ დავანებოთ მაშინ ამასთან. Თავი ყველაფერი გარკვეულია და შეგვიძლიათ სხვა თემებზე ვილაპარაკოთ. Არა, გარკვეული არ არის, იმიტომ რომ როცა თქვენ საუბრობთ, რომ პატარკაციშვილი საწინააღმდეგოდ იყენებდა გარკვეულ წილად და აქეზებდა ხელისუფლებას. კი ბატონო, მაგრამ ჩამოგითვალეთ ყველა ის არგუმენტი, რომელიც მაგდაზე ღიად ის, რომ აფინანსებდა გარკვეულ წილად შინაგან საქმეთა სამინისტროს მანქანების შესაძენად, ეს არ ნიშნავს, რომ პატარკაციშვილის წინააღმდეგ. Მე არ ვიცი დეტალები და ამიტომ გეკითხებით, გიორგი, თუ იცით დეტალები, იქნებ დეტალები, რომელიც მე ვიცი, მე ხება ჩემი და ბატონი პატარკაციშვილის საუბრის შინაარს, რომელზე ღიად და საჯარო საუბარს მე არ შეუდგები, რომ არ დავემსგავსო სხვა ჭორიკანა ადამიანებს. Მე გეუბნებით იმაზე, რაც ისედაც ყველამ საზოგადოებაში კარგად იცით და მეტიც. Ris თავობაზეც ბატონი ივანიშვილი ღია და საჯაროდ საუბრობს. გასაგებია, თქვენ შეახსენეთ ივანიშვილს, ასე რომ ვთქვათ, ურჩიეთ, რომ არ ახსენოს, არ არის. ჩემი აზრი იყო. კი ბატონო, მაგრამ მე შეგახსენებ, რომ ჩვენ ერთ ამისაც გეტყვით, რომ თქვენს მიმართ კრიტიკულად განწყობილი ადამიანები ხშირად იგივე სიმეორებენ თქვენთან მიმართებაში, თოდესაც პატარკაციშვილზე საუბრობთ. ამიტომაც არა, იმიტომ არ ვსაუბრობ, რომ ეს ადამიანი ცოცხალი აღარ არის და ეს არის ბინძური სპეკულაციები, რომელიც გაჯერებული არის ცილის ამბებით და კიდევ ერთხელ ამბობ, ამ ადამიანების გამჟელი იქნება ღმერთი. გასაგებია. მოდი დაუბრუნდეთ საკითხს, რომელიც ეხება სატელიტოს. სხვა შემთხვევაში, თუ კი ვინმეს რაიმე კითხვის ნიშანი აქვს დარჩენილი ამ ცილის ამბებთან დაკავშირებით, თქვენ როგორც ჟურნალისტ, მათ შორის ტელეკომპანია იმედის მაშინელ თანამშრომელს, რომელიც მონაწილე იყავით ჩემთან ერთად ამ პროცესების, პირობას გაძლევთ ნებისმიერ უხერხულ კითხვას, რომელიც შეიძლება ვითომ უხერხული იყოს ვინმესთვის, მაგრამ ჩემთვის არ არის, იმიტომ რომ ცამდე მართალი ვარ მთელ სამ ისტორიაში და თუ კი ვინმე დაიჩაგრა, თუ კი ვინმე დაზარალდა, ვარ მე, გიორგი გარგამაძე, მთელი ჩემი ოჯახით და ეს თქვენს კარგად იცის. ნებისმიერი კითხვა დამისვით, როცა გნებავთ, დავსხდეთ და ვილაპარაკოთ ნებისმიერ ეთერში. გასაგებია. ოღონ თქვენ დამისვით ეს შეკითხვები და არა ადამიანებმა, რომელთაც თავიანთი პოლიტიკური ინტერესები აქვთ. ჟურნალისტებს თქვენ გიპასუხეთ. კი ბატონო. სხვას ამ თემაზე სპეკულაციაში არ ოპოვე. გასაგებია. ამოვწურეთ პატარკაციშვილის თემა, დაუბრუნდეთ სატელიტობის საკითხს. არსებობს რამდენიმე საკითხი, რომლის გამოც ვივარაუდოთ, შესაძლოა ვივარაუდოთ, რომ ბიძინა ივანიშვილს ჰქონდა თუნდაც მისი გადასახედიდან ობიექტური მიზეზი, რომ ევარაუდა, რომ თქვენ ხართ სატელიტური პარტია ხელისუფლების. იგივე ხარდაჭერა საკონსტიტუციო ცვლილებებთან მიმართებაში. თქვენი პოზიცია საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით, როდესაც თქვენ ბოლოს მაინც შეთანხმდით ხელისუფლებასთან, მართალია ნაწილობრივ, მაგრამ მაინც მიაღწიეთ შეთანხმება, დაშლილი რვიანი, ყველაფერი ეს არ ქმნის ერთგვარ შთაბეჭდილებას ეს თუნდაც ივანიშვილის გადასახედიდან, რომ თქვენ ერთგვარად ფსევდო ოპოზიციონერების იარლიყი მოგაკრათ თუნდაც ამ ბიზნესმენმა. ქალბატონო თია, ბატონ ივანიშვილს სრული უფლება აქვს ამ ტერმინებით ისაუბროს ნებისმიერ პოლიტიკურ პარტიაზე და მათ შორის ტელევიზიებს. მე ტელევიზიები შეგდებლად ვახსენე ამ შემთხვევაში, რადგანაც სატელიტური და ფსევდო ტელევიზიების იარლიყები თქვენი მისამართითაც გამოითქვა და თქვენი ჟურნალისტების, თქვენი წაყვანების მისამართითაც. შემდეგ გავიგეთ, რომ ბატონმა ივანიშვილმა გადახედა თავის ამ შეხედულებებს ადამიანებთან საუბრის, კონსულტაციების შემდეგ და სხვა აზრი ჩამოუყალიბდა, რაც მისასალმებელია. ჩვენ შემთხვევაში ასტრამი არ მომხდარა, არც არგუმენტები მოუსმენია ამ კაცს, არც ქონია რაიმე შეხების წერტილი, რომ მომხდარიყო გადამოწმება თუნდაც ცალკეული პირებისა და ადამიანების მიერ დროის სხვადასხვა მონაკვეთში მისთვის ჩაწვეთებული სიბინძურეებისა, ხო? ამიტომაც ახლა მე როგორ უნდა ვიმჯილო ამას? თუ ჩვენ შეგვიძლია, თუ გვაქვს ამის დრო დავიწყო და გავყვეთ თითოეულ თემას, რომელთან დაკავშირებითაც ქრისტიან დემოკრატებს საკუთარი პოზიცია არ დაგვიფარია, კი ბატონო, მე მიმაჩნდა და დღემდე მიმაჩნია, რომ ჩვენ ქვეყნის სახელმწიფოებრივი მოწყობის მოდელის თვალსაზრისით საპარლამენტო მართვის მოდელი არის აუცილებელი. სხვათა შორის ეს არის ერთ-ერთი მართლაც განმასხვავებელი დაუშვათ ბიძინა ივანიშვილის ხედვებსა და ჩვენ შეხედულებებს შორის. მე მიმაჩნია, რომ ქვეყანაში დაბალანსებული პოლიტიკური სისტემა აუცილებელი
იმისოთ, რომ ერთი მესია და ფსევდომესია არ შევცვალოთ მეორე ფსევდომესით. ერთი პოლიტიკური დომინანტი პარტია და პოლიტიკური ძალა მეორე დომინანტით და ჩვეულებრივი ადამიანებისათვის, საზოგადოებისათვის სინამდვილეში არაფერი შეიცვალოს. Აქ არის განსხვავებები. Სხვათა შორის იმ საკონსტიტუციო ცვლილებებში ჩვენ ინიციატივით შევიდა მუხლი, რომლის მიხედვითაც გარდამავალდებულებს ჩაიწერა 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ეს არავის ახსენდება საუბრის დროს და ვთქვათ მე შემომა ამ თემის განხილვის დისკურსში. Საქართველოს პრეზიდენტი ვალდებულია და ეს არ ეწერა. Valdebulia, romoria este toromeți, saparlamentul arcenului bișemdec, mtaurobis, șemat genluba, ahali șemat genluba, șemuitanos, ahali arceul parlamentului, da, sunt kicebla. Este zalia miștonovani factorii, scotașoris, im idee, bis realizații, se atunci romoneți, batoni, vidine, imani șuli, sau prof, sunt tăiem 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 საუბრის დროსაც ჰქონდა ამაზე ძალიან მკაცრი საუბარი და მე ვიცი რომ საპარლამენტო უმრავლესობა ამ მიმართულებით აპირებს თავისი მიდგომების გადახედვას ჩვენ ძალიან მკაცრი პოზიცია ჩვენიც ახალი მემარჯვენეებისაც რომ ის ვარიანტი რომელიც იყო შეთანხმებული ის ვარიანტი უნდა შემოვიდეს საქართველოს პარლამენტში და მათი იდეები და ინიციატივები რომ ვიდეო თვალი აღარ იყოს საარჩევნო უბანზე მარკირება არ ხდებოდეს ამ მრჩევლების ეს თავიანთი იდეები თავისთვის დაიტოვა ამის განხორციელების საშუალებას მათ არავინ არ მისცა გასაგებია გადაცემაში რეკლამის დრო რეკლამის შემდეგ დაუბრუნდეთ ამ თემას. ლევან მეფხვაძე აცხადებს, რომ ივანიშვილი ქვეყანას პერსპექტივაში საფრთხეს უქმნის. რატო ფიქრობენ ესე ქრისტიანდემოკრატები? ამას გავარკვევთ რეკლამის შემდეგ, დაგველოდეთ. Თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს, გიორგი თარგამაძეა ჩვენი გადაცემის სტუმარი. ლევან მეფხვაძე აცხადებს, რომ ივანიშვილი ჩვენს ქვეყანას პერსპექტივაში საფრთხეს უქმნის. იქნებ განგულმარტოთ, რატო ფიქრობთ ესე, რატო ფიქრობთ, რომ რეგრესი იქნება ივანიშვილის ხელისუფლებაში მოსვლა? ლევან თქვა ის, რაზეც მე ადრეც ვისაუბრე, საფრთხეს წარმოადგენს აზროვნების წესი, როდესაც განსხვავებული შეხედულებების მქონე ადამიანი, ჟურნალისტი, რომელიც შეიძლება შენთვის ძალიან უხერხულ კითხვას სვავს, არც მე სიამოვნებ ხოლმე, ხანდახან ზოგიერთი ჟურნალისტის შეკითხვა, ეს იქნება ძირითადად მაინც სახელისუფლებო ტელევიზიებისა თუ საიტების, მაგრამ მე ვალდებული ვარ მაკითხებს უპასუხო და იარლიყები არ მივაწებო რომელიმე. ხო, ეს არის დღევანდელი მოცემულობა და პოლიტიკოსი ვალდებულია ამ მიმართულებით ცოტა სხვანაირად იფიქროს, მაგრამ ჩემი ჭკუის დარიგება ამ შემთხვევაში არ ჭირდება ბატონ ივანიშვილს, მას თავისი გზა აქვს, თავისი ფორმა და ტონი შეერჩია მედიასთან ურთიერთობის, განსხვავებული ადამიანებთან ურთიერთობის, ეს მისი არჩევანია. Უბრალოდ მე ვთქვი რომ შეცვალა ეს ფორმა გიორგი ამ შემთხვევაში, იგივე მედიასთან მიმართებაში ვიცი ადამიანები ვიცვლებით და იმედი მაქვს რომ ყველანი უკეთესობისკენ შევიცვლებთ. სწორედ აქედან გამომდინარე ვამბობ მე რომ ბატონ ივანიშვილის შემოსვლა ქართულ პოლიტიკაში ეს არის შანსი ქართული საზოგადოებისათვის. შანსი საიმისოთ, რომ ქვეყანაში დაბალანსებული პოლიტიკური სუბიექტებისაგან შემდგარი სისტემა მიიღოს. Არა ერთის მძლეველი, მეორე უძლეველი და უძლეველის მძლეველი მძლეველი, სხვადასხვა. დღევანდელი ინტერვიუ ნახე ბატონ ივანიშვილი, სადაც ის მიმართავს საქართველოს მოსახლეობას, თბილისელებს და ეუბნება, რომ ისე ჩვეულებრივი ადამიანი არის, არ არის საჭირო მისი რაღაც შესაძლებლობების გაზვიადება, მანამდე თქვა, რომ ის არაპირებს ხალხისთვის ფულის დარიგებას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე მესმის მისი ძალიან კარგად, მაგრამ საქმეც იმაშია ზუსტად, რომ საზოგადოების ის ნაწილი, რომელიც მოუთმენლად დერის მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლებისაგან წასვლას, აი ამ ანტიგმირი თეზა სააკაშვილის საპირისპიროდ ეძებს გმირს მითოლოგიზებულ ბატონ ივანიშვილს. ანუ თავად ივანიშვილი ის გამოვიდა არენაზე. მესმის ხო და აი რო გამოვიდა, ეხლა იწყება დემითოლოგიზაცია, ხო? ანუ ჩვენ ხედავთ ჩვეულებრივ ადამიანს, რომელიც შეიძლება ჩვეულებრივად გაღიზიანდეს რაღაცაზე, აინთოს, გაცხარდეს, რაღაც თავისი აზრი გამოხატოს, თქواس რომ ჩემგან უელოდებით, რომ ეხლა ციდან მანანები ჩამოწვევა და ყოველას ფულს დაგირეგებთ. ის 5 მილიარდ 500 მილიონი თლიანად რო ფულა დაიღოს ამ კაცმა და 4.5 მილიონ ქართულს რო დაურიგოს ამ ის აღარა ვართ, მაგრამ თითოკაძე 1000 დოლარი გამოვა მეტი არა, ხო? ყველა ხვდებით რომ ესეც არაფერი არ არის საქართველოსათვის, ხო? ანუ ეს ადამიანი ცდილობს ამ ხალხს, რომელსაც გაუჩნდა განსაკუთრებული მოლოდინებები მასთან დაკავშირებით, აუხსნას რომ ის არ ჩვეულებრივი ადამიანი, მაგრამ ეს მოდის უკვე წინააღმდეგობაში იმ მითთან, რის რეალიზაციასაც საზოგადოების გარკვეული ნაწილი უკავშირებს იმ მოლოდინებს თავად ბატონ ივანიშვილს. ეს არის პრობლემა, რაც უფრო მეტად ეცდება ჩემი საზრით. ბატონ ივანიშვილი გახდეს ერთ
ერთ-ერთი ჩვეულებრივი ქართველი, ჩვენნაირი, თქვენნაირი და სხვისნაირი, ეს პირიქით მოახდენს მის მართლაც დემონიტოლოგიზაციას, რაც კარგია ზოგადად ქართული პოლიტიკური აზროვნებისა და მრავალპარტიული სუბიექტების განვითარებისათვის, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ აი ამის მეშვეობით მოხდება პოლარიზაცია. Îm xalc romel dreș are antebuli, va nișulis gama ce nișe de cât cartul politic aș romel să zeci care băt, ne bismir pasat răcile băstrapat să acășuli, gaușon xeli suple bine de național mădrul băt, ce amu așeron, să cartul smartul băs, mat ce ir de băt, anti mișa, va nișuli, adamien, leveli, tu i toam băb, strom meseti era or, mărci ule brui adamien, îm gans gans răcuit rom băuide zori mesamet xeli suple băs, cam doresc să tu cam kithet, rătom migațniat rom șeizle băs, coz regresis. Simptomis matarebel imitom, rom sakartvelos problemas ar tsarmoodgens sakhelebi da goarebi. Arts Eduard Ševardnadze mkholod, arts Mikhail Saakashvili. Sakartvelos problema aris monopolizebuli politikuri, ekonomikuri da media sirtse. Amitom nebismieri politikuri subjekti, romelits etsdeba gaaketos igive rats gaaketa Mikhail Saakashvilma, isetive miugebeli da isetive araproduktivuli gaxteba saerto kartveli ideistvis, rogorc dges aris batoni Saakashvili. Am zmagalit, igiu, sa acașul zmagalit. Umbrăvele soba, romlita cismodis, haile supleba. Și tu când am zis că nu am zis. Umbrăvele soba, cismodis. Coaliția zea, ca sa umbrăvele soba, da, da, uite, supașul, tu unde ți-am studiat și tu. Urat, rebit, usmine, da, uite, usupașul, romlismi, patiu, semestru, pesimisturat იყვნენ განწყობილები ბიზნესმენების და დიდი ფულის მქონე ადამიანების მოსვლით პოლიტიკაში. Ეს ამ შემთხვევაში კი ბატონო არ არის პრობლემა, ვიცვლებით ადამიანებს და შეიძლება შეხედულები შევცვალოთ, მაგრამ აქ საუბარი არის ერთ საარჩევნო სუბიექტზე. Ima ჩვენ საარჩევნო ბლოკს დავარქმევთ. Ivan ბატონი ივანიშვილის გაერთიანებას, ქართულ ოცნებას, თუ რაიმე სხვას, ეს იქნება ივანიშვილის საარჩევნო ბლოკი, რომელიც Stilops, როგორც თავად ამბობენ, 2013-ით მოვიდნენ ხელისუფლებაში. Ჩვენი ამოცანა არის, რომ მათ თავისი ადგილი ჰქონდეთ. Მე მაგალითად სულაც არ მსიამოვნებდა და გეტყვით ღია და გულწრფელად ძალიანაც შეშფოთებული ვიყავ იმით, რაც ხდებოდა ოპოზიციურ ფლანგზე, როცა ჩვენს შემდგომ ხარდაჭერისა და რეიტინგების მიხედვით სხვა პოლიტიკური პარტიების მაჩვენებლები რამდენჯერმე ჩამორჩებოდა ქრისტიანდემოკრატების მხარდამჭერებს. Რატო? Იმიტომ რომ ამ ჩვენი 15-20%-ით სააკაშვილი შეცვლა და დაუკება შეუძლებელი იყო, ეს თქვენს კარგად გესმოდათ და მე შემიძლია ანგარიში და ჩვენს მხარდამჭერებსაც. Ამ ხალხს შეიძლება რამდენიმე პოლიტიკური სუბიექტი, ეს არის საქართველოს ამოცანა. Ეს არის მიზანი, საიტყვიერო ამოცანა ამ შემთხვევაში, რომელიც თქვენ გაქვთ დასახული და თქვენი რეიტინგი, რომელიც თქვენ გაქვთ მოპოვებული, ეს არ ცვლის იმ სიტუაციას, რომ შეიცვალოს ხელისუფლება ქვეყანაში. თქვენი მიზანი რა არის? Რომ იყოს ყოველთვის მეორე, როგორ, ახლა უკვე როგორ? Ამ სიტუაციას თქვენ შეძლებთ რომ გახდეთ პირველები? Რადგანაც თავისი რესურსით თავისი შესაძლებლობებით, ფინანსებით და იმ პოლიტიკური ძალების მობილიზების შესაძლებლობით, რომლებიც ცალ-ცალკე უკვე სამცხოვრად აღარაფერს წარმოადგენდნენ და ითქვა, რომ აი მიწისძვრა ივანიშვილის შემოსვლა პოლიტიკაში, მართლა ესეთი მიწისძვრის შედეგად თუ იყო შესაძლებელი, უკვე სამარეში ნახევრად ფეხჩადგმული პარტიებისა და ლიდერების ისევ გამოცოცხლება. Ანუ თქვენ აღიარებთ, რომ პატრიოტიზმის მიუხედავად მადნამ, მაგრამ ჩემი მიდგომა ქრისტიანდემოკრატების არის მარტივი. Იგივე ბატონი უსუფაშვილის პარტიის ასევე ჩემპიონი საპატრიოტო ადამიანმა სტუდიაში თქვა, რომ ივანიშვილიო ქართულ პოლიტიკაშიო ეს არის ცუნამიო, ხო? ცნობილი გამონათქვამია უკვე. მეორემ თქვა, რომ ეს ტაიფუნია. დღეს ითქვა, რომ გრიგალია და ასე შემდეგ. ქრისტიანდემოკრატები არ ვართ ცუნამისტები, ტაიფუნისტები, გრიგალისტები და მიწისძვრისტები. ჩვენი ამოცანა არის, რომ ყოველგვარი გრევის, გრიგალის და მიწისძვრის გარეშე შევცვალოთ ნაციონალური მოძრაობა. ჩვენ შეგვიძლია შენობა შემოვუდოთ ბომბი და ავაფეთქოთ, ამითაც გადაწყდება ამოცანა შენობის დემონტაჟის და შეგვიძლია ეს შენობა ისე დავშალოთ, რომ არც შიგნით ყოფი ადამიანები, ჩვენ საქართველოს მოქალაქეები დავზარალდეთ, იქიდან ავეჯი, სხვა ქონება გამოვიტანოთ და წესიერი შენობა. როგორ, როცა საქართველოს უმრავლეს მოსახლეობის უმრავლესობა ხდება რა გიჭერთ ამ შემთხვევაში? უმრავლესობა მხარს არ გუჭერს, გუჭერს ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელსაც პატივსცემთ. ესენი არიან ადამიანები, რომელთათვისაც მარტო მიშა წადი არ არის ამოცანა. უკეთესო მოდი, ეს არის ამ საზოგადოების შეკვეთა. ამიტომ ჩვენ მათ შორის
Ivanishul este de acolo, Adamies, Romelic, Miskhemot Damskrev de Paho, Bishnolo Barak, Vinik Nebien, Gan Mihila Drugur, Chas, Kartuli politicistus, Machoris Hotas, Machoris Realoba, Ivanishuri Azmadev, Arangrevit, Aramet evoluție organului tarabit, Archeanobis, Meșuelobit, Shevzgudo, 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 Am Irobebșitski, am Irobebșitski, Kven Zalian Gicirt, Helisuplebastan, Onireba, Rogor, Parlament, Asta scule bine, am de Isrom. Soplis dahmare bi saham ceva program. Ormut milion, dar ki de gaizer deba sa vara udot, samut milion. Ma gramaris beuri schoami martuleba. Rasta zvermi va ceda. Amitoru, biuget sa rucer, harda. Amitoru, sa kashul sa opoziția și vartore. Tu hola pers gauit andit, mașin ce mai mikne bude. Dres, matim taro bi sa eurobi, anu mikne bude. Ibata, sin ce mai mikne bude. Ibata, sin ce mai mikne bude. Ibata, sin ce mai mikne bude. Ibata, sin Mă bizinei vani și eu, ce-mi strada Argan Mihila. Iseve rogor țarul meu, ce-mi strada Mihila, ce-mi strada Argan Mihila. Trebuie să orive în ieri, ce-mi strada oponente. Mă grame, orive și. Hedau șas, rom sacartolo, sau eu, anot țin. Mihail Saakashvili, Chanatsulebit, Schoposiul Zalebtan, Zalian Chidro, Tirtobit, dar imau maciori stunda Saakashvili, Naționalul Mozrobastan, Sama Mogutanam Shrom. Zalian Didi Madluba, Gheorghi Targamadze, copil, dar nu s-a oprit pe rolistul Marek Madluf, nu s-a nebistit, reclama ce o să terși, da, reclama și am de jurnalist Nino Jijila și Octaneta Dabrodevit. Nu curat. Iți da pirsa o pars. Ce mi colega Nino și Jila Shulia, cei care te-am stumat. Ce am făcut? Zalien, te dimă după Nino, romă. Te dimă după cuen. Ca guziare, pirul sta pe cei le pas. Te dimă după. Stai, nu mă te pasi. Nu mă lăsa cel o tipă de să zic că te pasă. Mă uite, te interesi. Ce an me acu da la anunțe pro. Să zic că te pasi. Tava zar. Nați cu te pasă mi interviu. Dar nu romă zic că ce am de cu să o prătim. Te rascuada scuam. Mă să zic că pe bogo. Ca ce te mi-o cădă putem să rătrez gama cu o tăi interviu. Pirul și mă de da interes te pirul gor jurnalisti. Rogori Respondenți, Ertu progat să obiți drei ro, ce nu toan ce uhtui, trebuie să ne irat. Izna interes, dar mira mai interesem de mizgan, mem canet schad interesul și să hrăbga că te vorim conda, da, hrăbdrom gamoci de Ivan Shuli, orsam dreși,
მინდოდა რომ ის ჩამეწერა სწორედ ასეთი სტატუსით, თავისუფალი ჟურნალისტის სტატუსით, ტელეინტერვიუ მინდოდა სწორედაც მისგან, თუმცა პირველი ეტაპი იყო ძალიან ესეთი უიმედო, მითხრეს რომ მასშტაბის სხვა არის აბსოლუტურად ამ განაცხადის და მე ერთი თავისუფალი ჟურნალისტი მაინცა და მაინც სავარაუდოდ ვერ მოხვდებოდი მისი ესიგის გარემოცვის ყურადღების ცენტრში, რომელიც იღებდა გადაწყვეტილებას, რა თქმა უნდა, რესპონდენტთან ერთად ვის შეხვდებოდა ეს პირველი ტელეინტერვიუ. იმიტომ ამაზე უკვე გაკეთდა გარკვეული მინიშნებები, რომ ბიძინა ივანიშვილი გარკვეულწილად ირჩევს ჟურნალისტებს, რომელთანაც მას სურს დაუშვათ გარკვეულწილად ინტერვიუს ჩაწერა ან ასე და ასე შემდეგ. როგორ მოხდა ეს საინტერესო საქმე? არჩევანი ალბათ მისი მხრიდანაც გაკეთდა და მისი გარემოცვის მხრიდანაც, რა კი მე მოხვდი იქ, მე მადლობის მეტი არაფერი მეთქმის, თუმცა მინდა ჩემს ყველა კოლეგას თხო, ვინც აქვეყნებს ამ დღეებში ცოტა არაკორექტულ, ცოტა შეურაცხყოფილ ჩემს მიმართ რაღაცა. არის ესეთი. კი, კი, არის ესეთი რაღაცა, რა თქმა უნდა, მე ყურადღებით ვადევნე. თვალს ძალიან ძიმია და რთული, როცა მკითხულობ, რომ თქვათ, ეს იყო სარეკლამო რაღაცა ტიპის მასალა, ან რომ ეს იყო და მაინც რა სამბო. შეკვეთილი მასალა, ანუ ეს იყო შეკვეთილი რიგითი მასალა, რომელიც მომზადდა ჩემს მიერ, იმიტომ რომ მე გავაკეთე განაცხადი. არ ვიცი, რამდენად კარგი იყო, ცუდი იყო, განაცხადის მაყურებელი. ჩემი მიზანი, როცა ამ მასალას ვაკეთებდი, მინდა ჩვენს აუდიტორიას უთხრა, იყო ერთი. არავის ეს ადამიანი არ ნანახი არ ყავდა, მათ შორის არც მე. და მე მინდოდა რომ შექმნილიყო წარმოდგენა, როგორი ტიპია ბიძინა ივანიშვილი. მოდი პირდაპირ ესე ვთქვა. მე მგონია რომ ამ ინტერვიუ მისია ეს პორტრეტი მეტნაკლებად შექმნა. გარკვეული მინიშნებები შეიძლება გაკეთდეს ამაზე, ის რომ შეკვეთილი არისო თუნდაც ეს ინტერვიუ. როდესაც თქვენ საუბრობდით, რამდენიმე კამათის მომენტი შეინიშნებოდა ამიტომ რომ მოდით მე პირველ ეპიზოდს გავუშვებ, რომელიც შევარჩიეთ და მე ერთად გავაანალიზოთ ეს საკითხი, თუნდაც იმასთან კავშირში, როგორი რესპონდენტია ბიძინა ივანიშვილი. პირველი ნაწილი და დაუბრუნდებით ეთერში. ციხე ამ თემაზე ცოტა გამიბრაზდებით თუ არ გამიბრაზდებით, მინდა ქრომოქმედებაზე. არ გამიბრაზდით, არ გამიბრაზდით. ქრომოქმედებაზე გადავიდეთ ცოტა. მე გამიბრაზებული ვარ მათზე და თქვენზე ოდნავ ემოციები ვერ შევიყავით და უკაცრავად. ქრომოქმედებაც გაბრაზებთ თქვენ ამ საკითხის ხსენება, თუმცა რა მე ვეცადე რომ ძალიან დახურული გაქვთ ეს თემა, ვეცადე გამერკვია თქვენი ქრომოქმედების დასაწყისი სად იყო საქართველოსში, როდის დაიწყეთ ეს თემები, როდის გახსენით. მახსოვს მე პირველ არხზე რომ მუშაობდი, ძალიან ბუნდოვნად რამდენიმე კადრი მაქვს ნანახი, როდესაც თქვენს მიერ ნაყიდი რამდენიმე ასეული ტრაქტორი, თქვა 90-იანი წლების დასაწყისში, მაშინ როდესაც საქართველოს ომი იყო, მას შემოვიდა და ესიც კი გასაიდუმლოებული იყო. არ შეიძლება რომ გავხსნათ საზოგადოებას აი ეს ყველა ის თემა, რომელზეც თქვა კითხვის ნიშნები, მით უმეტ სამ ტრაქტორებზეც ბოლო პერიოდში რაღაცა ისევ წამოიწია რაღაცა ამ თემამ და რაღაცა გააქტიურა. თქვენ ეს საიდან პრესიდან გაიგეთ რომ გამოაქვეყნეს, მე მგონი ჭობურიძის განცხადება მომიტანეს, გამოაქვეყნდა სადღაც რომ ვადევნებს ეს ჩემი პროფესია რომ თუ თქვენ თვითონ გაქვთ ეს და მე მუშაობდი პირველ არხზე და იქ არქივში რაღაც ერთი მასალის ძებნის დროს მრავალი წლის წინ ეს მასალა მე მაქვს ნანახი ჩემი თვალით. თქვენ გაქვთ ფირი რამე სატელევიზიო თუ რაღაცა? სატელევიზიო ფირი მაქვს ნანახი, კი, რომელზეც არის ეს აღბეჭდილი. რატომ დაინტერესდით ამ შეიძლება ჩაგინტერესდი რომ ძალიან გამოვოცა რომ თქვენ ეს თვითონ იხსენებთ, ძალიან ძალიან თუ გულწრფელი იყოთ. კადრები გაქვთ თუ არ გაქვთ კადრები, მაინტერესებს. მოდით ეს თემა გადავდოთ. უკაცრავად ისე ჩაგეძიეთ, მე იმიტომ მაინტერესებს რომ მე თვითონ ეს კადრები ნანახი არა მაქვს ამ განცხადებიდან თქვა ეს კადრები არსებობს, შემიძლია დაგარწმუნოთ ეს კადრები არსებობს. პირველი არქივის არქივში ოდესღაც იყო და სავარაუდოდ ეხლაც არის. თქვენ გაქვთ ეს კადრები თუ არ გაქვთ? პირველი არქივიდან ვერაფერს ვერ აიღებ თქვენ დღეს. მე მეგულება ადგილსაც ეს კადრები არის. კი, ეს ესეთი მნიშვნელოვანი სტრატეგიული მნიშვნელობის კადრებია, თქვენ ფიქრობთ? ძალიან ეს სტაჟიანი პოლიტიკოსი ვიტყასოთ, ეგარი, მაგრამ კარგი გავაუძლებთ. და თქვენთან ინტერვიუა ეს და ისედაც თუ კი ეს ინტერვიუ იქნება გულწრფელი, მოდი გავცვალოთ ამ გასეთაში. თქვენ როლი აიღე, ჟურნალისტის როლი აიღე და მოდი მოგიხდით რომ ესე ჩაგიგეთ. არა, მაინტერესებს, მოდი დავბრუნოთ თემას, ხელმოქმედება. მე ცოტა ნაწყენი ვარ, გაგიზენებული არა ვარ, თქვათ, და ეს მე არ ვაბრალებ ამას ჟურნალისტებს და არ არის ეს ჟურნალისტების ბრალეულობა, თუმცაღა ჟურნალისტების განაც უფრო მეტი. რატო ხართ ნაწყენ ჟურნალისტებს ბატონბიზენ? თქვენ არცად არ ჩდებოდით, თქვენ არ გინდათ ამ თემის გახსნა. არ ჩდებოდი მე, მაგრამ ჩდებოდნენ თუგან თუნდაც ეს ტრაქტორები, რომელიც თქვენ გაიხსენეთ და ნახეთ და არავის არ გახსენებია და ეს იყო დაახლოებით 20 წლის წინათ. მოიკითხეთ ახო. ანუ ეს ერთგვარი სახასიათო მომენტი იყო, რომელსაც ჩვენ შევჩერდით და მინდა ერთგვარი განმარტება თუნდაც შენგან მოვისმინო ამ საკითხზე. როგორც რესპონდენტს ეს როგორ ჟურნალისტს როგორ მოგეჩვენა თუნდაც ეს დეტალი?
Iți trebuie, zogadă trăța ca jurnalisti, tundă trăm din metrii ani, gamu stile bit, respondenți iar astru s-ar brazu. Tum sam conia, mașem, tovă viruța, arată scaimia. Personalul ad mimiria, respondenții, romeli me praza, copila personalul ide, mi-o. Ai scongratul, șem, tovă personalul ar mimiria, sari cu cartul lebuli, arată zime sau bari, ne-am văzut ar copila, ta se arce ar micos. Mai ne-am de stai za bert, ca momentii sunt fruțe tartului, momentii, oi, ruset, tam mi-ar fi. Mitrat respondentan am შემდეგ ცოტა შემიშინდა არ ჩაკეტილი იყო რესპონდენტი მაგრამ ამდე გაიხსნა მაგრამ მშვიდობი ჩაიარა რომ საინტერესო რესპონდენტი მოდი ეს შემიძლია გითხრათ ეს რამდენიმე მომენტი რომელიც დაფიქსირდა ამ ინტერვიუში გაჩნდა მოსაზრება რამდენად რთული რესპონდენტია თუნდაც ჟურნალისტებისთვის არ გაკეთდა მხოლოდ ჟურნალისტების თუნდაც პოლიტიკოსების მხრიდანაც იყო ესეთი მინიშნებები რამდენად რთული რესპონდენტია უჭირს თუ არა მას კრიტიკული აზრის მოსმენა თუმცა ამაზე მას არაერთხელ გაუკეთებია განცხადება რომ პირიქით კრიტიკულ აზრს იღებს და ამაზე უყურს მსჯელობა ამიტომ შევარჩიეთ ეს მომენტი ხომ არ გაგიჩნდა ესეთი დაბეჭდება რომ რთული არა არ გამიჩნდა ნუ რთული მარტივი ადამიანი არ არის ეს ალბათ ჩანს მისი წერილებიდანაც და ვერც იქნება ხო ახლა ამბიცია რომ ქვეყანაში შეცვალოს მთელი პროცესი, ბუნებრივია ის არ არის ეს მარტივი და არ აქვს მარტივი ურთიერთობები ალბათ გარემოსთან, მაგრამ მე არ გამიჭირდა მართალი მუთად ერთი დღე ჩვენ მოვთელეთ ურთიერთობა როგორც გითხარით და შემდეგ ის დაჯდა და მომცეს ინტერვიუ როგორც თქვენ ნახეთ. ინტერვიუ შეიცვალა ძალიან მინიმალურად, ერთ-ერთი პირობა რაც მის მხრიდან იყო, იყო ის რომ ეს ციტყო და ის ეთერში და მოხვედრილიყო, მე არ უნდა დამეკარგა კონტექსტი მის ინტერვიუს, მე მას ეს გარანტია მივეცი და ასევე მე მას მივეცი საშუალება მის რამდენიმე გარემოცვა, რამდენიმე ადამიანის მისი გარემოცვა, ფინალური ვერსია ამ ინტერვიუსი ეთერამდე ენახათ, თუმცა მასში ცვლილებებს და კორექტივებს უფლება არ ჰქონდათ. მათ უბრალოდ ნახეს რა მოხდებოდა ფინალური ვერსია ეთერში. მე რამდენიმე ფრაგმენტი მოვაკელი ამ ინტერვიუს მართალი რომ გითხრათ, რაც ჩავთვალე რომ გამეორდა. Ძალიან რთული იყო ჩემი ძალიან ძვირფასი კოლეგის იანთაძის ინტერვიუს შემდეგ ბიზნესმენშულთან ინტერვიუს ჩაწერა, იმიტომ რომ ყველა თემა მაქსიმალურად ამოწურული იყო ამ ინტერვიუში. ამიტომაც ნუ გამკიცხავთ თუ კი ეს ინტერვიუ არ იყო ძალიან მძიმე პოლიტიკური ინტერვიუ, ვინაიდან ამიტომ ყველაფერი გამეორებული იყო. იყო კითხვები, რომელიც გინდოდა დაგესვა და დროის იყო რაღაცები დამრჩა, კი, დამრჩა თქვა უფრო პარტნიორებზე, მომავალ პარტნიორებზე მინდოდა მეკითხა, უფრო მეტი საერთოდ ვერ ვკითხე ვერაფერი ნატოზე, იმიტომ რომ ჩვენი დრო იყო ლიმიტირებული და მაშინ მე უნდა მეთქვა უარი აი მეორე ნაწილზე, რომელიც თქვა ითვალისწინებდა ჩვენს მოგზაურობას მის ბიზნესში. კი, ამაზე ცოტა მოგვიანებით გადავალთ, მე უბრალოდ რადგან პოლიტიკა შევეხედა პოლიტიკურ საკითხებზე საუბრობდით, მე მინდა მეორე ნაწყვეტი გავუშვათ ამ ინტერვიუდან, რომელშიც ის საუბრობს გარკვეულწილად საინტერესო დეტალებზე ამახვილებს ყურადღებას. მოდით ნახოთ ერთად ეს ნაწყვეტი და შემდეგ დავუბრუნდეთ პირდაპირ ეთერში. დარმოვედი მე, მოიგეს არჩევნები. Მე რა შვებიან, რას ფიქრობენ რა, მუდმივ ტერორში ეყოლებათ ქართველები. კიდე უფრო გაღარიბებაზე წაიყვანენ, კიდე ვიქეთ გადაღონავენ იმ მხარეს, სადაც ესენი მიდიან. ეს ხო გასაგებია რომ ოდესღაც ეს ზაფი გაწყდება. გაწყდება და მოხდება კატასტროფა. კატასტროფაში მოყვებიან პირველ რიგში სააკაშვილის, სააკაშვილი და მისი ახლო გარემოცვა. სააკაშვილი მომავალში ვერ შეძლებს შორი გარემოცვის დაკმაყოფილებასაც კი ასეთი მეთოდებით და ასეთი ბიუჯეტით. ყველა გარბი საქარავინ არ შემოა, არავინ ფულს არ შემოიტანს ასეთ სიტუაციაში. ყველამ ყველაფერი კარგად იცის, როგორც შიგნით, ისე გარეთ. შიგნიდან ყველა ელოდება როგორ გაასროს, გარეთ აქ შემოსული არავინ არაა. და მოხდება ის, რომ ესენი თაკუთარ პოლიციასაც ვეღარ დააფინანსებენ ახლო მომავალში. Და შეიძლება თავის საყვარელ გუნდის დაფინანსებაც კი გაუჭირდეს, რომელიც ნელ-ნელა შევიწროვდება. შევიწროვდება ეს ქსელი და გადაწყდება ოდესღაც. დამშეული ხალხი ამას არ აიტანს დიდხანს და მოხდება კატასტროფა. ეს ნაწილი იმიტომ შევარჩიეთ, რომ მინდა როგორც ჟურნალისტს კითხო, მიიღე ამომწურავი პასუხი გარკვეულ საკითხებთან მიმართებაში, თუნდაც რატომ მოვიდა ის პოლიტიკაში. Რატომ მოვიდა ეს პოლიტიკაში, ამაზე პასუხი არის მის წერილებში. ამიტომ არ ვკითხე სწორედ ამ ფორმულირებით, რატომ მოვიდა პოლიტიკაში. მე უფრო ვიკითხე იმის და გამო, რომ მოულოდნელი ცვლილებები მოხდა მის თავს, ჩამოერთვა საქართველოს მოქალაქეობა, რომ მას დააკარგვინა მას უფლება არჩევნებში მონაწილეობის, რას აპირებდა ამის შემდეგ. მან სწორედ ამას გასცა პასუხი და ჩემთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი ერთი ფრაზა, რომელიც მან იასთან ინტერვიუში ახსენეს, იყო კადაფიზაცია. ის ამბობს უარს ქუჩის აქციებზე, პარალელურად ამბობს, რომ
შეიძლება მოხდეს ხელისუფლების და მიხელ სააკაშვილის გადაფასება. Მე ამან დამაინტერესა, მაინც ხომ არ განიხილავდა ის რაღაცა ტიპის ქუჩაში გადანაცვლების აქტივობებს პერსპექტივაში, თუ კითხვათ, ვერ მიიღებდა მოქალაქეობას, თუმცა თავისი მხრიდან მან მთლიანად გამორიცხა და გადაფასება ახსნა შემდეგნაირად. Მან თქვა, რომ თუ კი მე რომც ვერ მივიღო არჩევნებში მონაწილეობა, მე რომც არ მქონდეს ამის საშუალება და მაინც მოვიდეს ხელისუფლებაში, ის ვინც არის დღეს, მათ მაინც დაემართებათ ეს უჩემოდაც. Ისინი თავისთავად დამართებენ. Ასე ახსნა მან ეს სიტყვა და კიდევ ერთხელ უარყო, რომ ის რაიმე ტიპის რევოლუციური ცვლილების მომხრეა ამ ქვეყანაში. ბატონო, ზოგად ჟურნალისტებს და რადგანაც თავიდანვე აღნიშნე, რომ უფრო კითხვების დასმაგეთ გვყავს, ვიდრე საპირისპირო მხარეს ყოფნა და პასუხების გაცემა, ვიცი რომ ჟურნალისტებს უჭირთ ხოლმე ამ საკითხთან დაკავშირებით შეიძლება, მაგრამ მე როგორც ჟურნალისტი მინდა კითხო, პოლიტიკოსი რომელიც პირველ ნაბიჯებს დგამს პოლიტიკაში და ის ხატავს სურათს თუნდაც ქვეყანაში არსებული მდგომარეობის შესახებ. ამ ინტერვიუდან, როდესაც ჰქონდა მასთან საუბარი, როგორც ჟურნალისტი შეგეთნა შეიძლება რამდენად რეალურად და ადეკვატურად ისაფასებს ყველაფერს რაც ქვეყანაში ხდება. იცით რა, მოდი ჩემი რესპონდენტის ინტერვიუს შეფასებებისგან თავშევიკავებ, იმიტომ რომ მე ვრჩები ჟურნალისტიკაში და მე კლავაც მინდა რომ ისიც იყოს ჩემი რესპონდენტი და ყველა მათგანი ვისაც ის აკრიტიკებს. Მაგრამ პირველი საკითხები, ყველა ის პრინციპული საკითხები, რომელზედაც ხშირად ჩვენ გვიწევს საუბარი ხო ჟურნალისტებს, როდესაც ყავს პოლიტიკოსები ხოლმე სტუმრად. ამიტომ ამ საკითხებზე იყო თუ არა პასუხი, რომელსაც შენ ამ შემთხვევაში ელოდი ადეკვატური პასუხები, რომელიც მოისმინე. ადეკვატური პასუხები იყო, კი, მე ვერ ვიტყვი ვერც ერთ რესპონდენტზე, რომ ვინმე არა ადეკვატურად პასუხობს. შეიძლება ეს აუდიტორიამ შეაფასოს. Убралот საკითხი არის იმაში, როგორ აღიქვა ეს მეორე მხარე. Მე საზოგადოებას მოუტანე ეს ჩემი ინტერვიუ და მათ უნდა მიიღონ გადაწყვეტილება ყველაფერი მასთან დაკავშირებით, რაც მე ბოლოს არჩევნები დასრულდება. Კიდევ ერთი ნაწილი, რომელიც გვინდა საზოგადოებას შევთავაზოთ და ალბათ ასევე ყველაზე საინტერესო ამ ინტერვიუდან, რომელიც ახება არა პოლიტიკას, არამედ სხვა, ესე რომ თქვა, სხვა ნაწილს, მოდი შევთავაზოთ ეს საზოგადოებას და მე ვისაუბროთ, იყო თუ არა შესაძლებლობა პოლიტიკის გარდა სხვა საკითხებზე, ქონდა თუ არა სურვილი, თუნდაც ოჯახთან გასაუბრების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კიდევ ერთი ნაწყვეტი ინტერვიუ და შემდეგ დავბრუნდებით ეთერში. ამება არის თქვენთვის ყველაზე ძვირფასი პროექტი, რომელსაც შეუწყეთ ხელი? არა, ესე არ მიმაჩნია. ყველაზე უფრო ძვირფასი პროექტებია ის ძველი ძეგლები და მე მაგას არ ჩამოვთვლი, რომ ის რესტავრაციასა და შენახვასა და შენარჩუნებაში მე მივიღე მონაწილეობა. მე ასე მგონია. ერთ-ერთი საინტერესო, ეს თქვენ წმენას უკავშირდება თუ არა? მე ვარ ქრისტიანი. აუცილებლად ეს ჩემი კულტურაა და ყველა რაღაც კითხვის მისვანიკ რო აი მომავალი ცხოვრების თუ სიკვდილის გაგრძელების არჯერა, ესე იგი ქრისტიანი არაა და ისე იდეოლოგები ჩვენი იდეოლოგებია ჩვენი თავრობის დღეს, რომ ძალიან მითონცდა თვითონ დიდი მოძღვრებები არიან თავისი ქცევით. ყველა ჩემი ყოფითა და ქცევით მე თუ ვინმეა ქრისტიანი, მე აუცილებლად ქრისტიანი ვარ და უდიდესი პატივისცემელი ვარ ჩვენი კულტურის და გინდათ არამარტო კულტურის წმენის, ჩვენი წმენის, ამ წმენამ გადაარჩინა საქართველო და უდიდესი როლი ითამაშა ჩვენს ისტორიაში. ყველა ჩემი შვილი განათლულია თავის დროზე და ყველა პროცედურას ვიცავ, ჩემი მეუღლე და ჩემი მშობლები ყველანია, თქვათ, ჩემზე უფრო მორწმუნეები არიან, რასაც წმენა ქვია, თქვათ, მეც ვერანაირ ვერ დამარტოს ათეისტ ჩემი ქცევით და სანთლების დანთებას და ეს პროცესი აუცილებლად ამაში ყველაფერს მონაწილეობას გვაგულობ. თუ გინდა ვთქვა, ახლა საჭიროა ჯვარსაც მუდმივად ვატარებ. Tu nu rai ce kide, magram ეჭვი მაქვს, ის რაც თქვი პირველ სამ ინტერვიუში და ახლა სამ ამბობ უარს. Машасе მეორე მხარე ბიძინა ივანიშვილის, რომელიც არ შეეხება მის პოლიტიკურ გეგმებს, იყო მცდელობა. გარდა ამ ნაწილისა. იყო და რაღაც ნაწილობრივი წინასწარი სამუშაოები, როცა მე მას პირველად შევხვდი, იყო ჩატარებული მასთან დაკავშირებით, რომ ეს ტელე ნაწილი უნდა ყოფილიყო უფრო მისი პორტრეტი ოჯახთან ერთად, ამის მომცველიც, მაგრამ ბოლო წუთში მან ეს გადაიფიქრა და მე გეტყვით არგუმენტს, რატომ რაც მე მითხრა ყოველ შემთხვევაში ის არგუმენტი, იმიტომ რომ მე დაანონსებულიც მქონდა ყველგან სოციალურ ქსელებში, რომ იქნება ეს პროფაილი, სავარაუდოდ თქო, ამბობდი ინტერვიუსთან ერთად, თქო, მან მითხრა, რომ რაღაცა უფრო თავმდაბლობის ის ჰქონდა ელფერი ამას, არგუმენტად ასწრა მქონდა, რომ ძალიან გადაიტვირთება საზოგადოება მისი თემით, კიდევ ახა ოჯახი რომ მოახვიოს თავს ასე სწრაფად, წერილები, ჭუის დარიგება, კიდევ ხე ტელეინტერვიუ, კიდევ ოჯახი, ძალიან შევაწუხებ ჩემს აუდიტორიას და ამის დრო კიდევ იქნება მით უმეტეს მან თქვა, რომ
am tot epși mas are așa să stigând scobe bine, în aine covalt geuri, răgătă, am rutinit când te ane uțeu și citrăm, răgătă bicte va mișta, scobe, că magali te radiacte, răgătă teme bzuie sau bari. Da, am aflat că arăm arzgând scobe, așa că tot ane adreva te cu nebă, asta e ambiție, să zică dobiștine și tărt cum arăm, că tău își șule bit, solit, gămoștes, să zică dobiștine și așa rom. Când de domagrame am avut cei spragmente, s-a șters minute că dăm pildarom profil zet. Mulțumim exclusiv. Sunt acolo și eu strulup spirul, mă simt. Am rom. Este spirul, bă, catrus garantiv, la unul, catrus și înapoi, max. Mai am de uite exclusiv, schite, vă rog, să se rog. Idee gmeba, record, s-a zugat de uite, sunt pe presconferenția, pe tine, Ivan, și uite, jurnaliste, bis. Romar Opiliho este interviu, romelic, cu inceața, am și noi să televizăm interviu. Dar contat să-și o leva, dacă sunt el timp tavari, chit, o arăs de sub dumneavoastră. Am interviu și vermohta, mai întâi să gare o vectoris, da, zusteba mindoda, mai mastanța, lia mindoda, ai ești prazac să stii asta în interviu și neto ico, țarsul și am observat în cargi perspectivă, dar ea lui s-a cătut ratul țarsul și s-a interesat, da, mi se numește ugrul de trois, robot schitari, te iasu când lobi zgamă, dar chiar masna pasuhe, când am metnat leva, am pitro zume, s-a uițit, da, var ce romi, s-a mușe, vreau, ti lobi goina, ha, pentru ce zgudul lui Raut, robot schitari, da, se vedem ce am, e de vreo tichet. Ძალიან შემიძლია. Კი, თანამედროვე ხელოვნების ნიმუშები, რომელიც მას აქვს, მე ვერ დავიტრავა ხო ძალიან ვირკვევი ამ მიმართულებაში, მაგრამ არის ძალიან შემიძლია და ის ამბობს, რომ გაცილებთ უკეთესები მას დაცული აქვს ლონდონში, ფონდში სპეციალურში, რომელსაც ამზადებს საქართველოსთვის, რომელსაც გადმოიტანს როგორც კი აქ შექმნის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმ სპეციალურ პუშკინის ქუჩაზე, ნაღეთ სპეციალურ ტერიტორიაზე. Და მეორე კითხვა, რომელიც მე მქონდა, ძალიან მაინტერესებს, ეს ზუსტად სად გაწყდა ზღვარი. ის კი ამბობს, რომ 2008 წლის არჩევნების შემდეგ, მაგრამ თან ამბობს რომ ვერ დიკადრე 7 ნოემბრის მერე ხელისუფლებიდან წამოსვლა. Მე ინტერესებს გაყალბებულ არჩევნებში როგორც ის თავად ამბობს ამ არჩევნებში 2008 წელს იყო თორემ ისი ფინანსური წვლილი. Ამის საშუალება ექნება ჟურნალისტებს როგორც ხვდები. Ძალიან გული მწყდება რომ ეს კითხვები ვერ დავსვი, მაგრამ ალბათ დაისმება პრესკონფერენცია, სხვა შეიძლება ემზადება. გასაგებია. ემზადება, მოდით ერთადერთ რაღაც დეტალს ვიტყვი, ღელავს კი ნამდვილად და აქვს ისეთი მოლოდი. Არა, არა, ამბობს რომ ეს იგი ეს პრესკონფერენცია მისთვის არის ძალიან საპასუხისმგებლო, იმიტომ რომ ამდენ ჟურნალისტ პირველად შეხვდება და ეს გასაგებია. Ეს გასაგებია მის მხრიდან. Ძალიან დიდი ინტერესით ველოდებით ამ დღეს, როდესაც ის პირველ პრესკონფერენცია, საჯარო პრესკონფერენციას გამართა ჟურნალისტებთან. Ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ნინოს იმისთვის, რომ მონახატა. მადლობა თქვენ. Და მიიღეთ განაცემაში მონაწილეობა. ნინო ჟიჟილაშვილი ჩვენი გადაცემის სტუმარი. დღეს პირდაპირი საუბარი ამი დასრულებულია. ხვალ უკვე ეკა ბერიძე დაბრუნდება ეთერში. Მე შევხვდებით 8 საათზე არგუმენტებში. ხვალამდე.